ბარგოს სახით გამოხატული აგრეთვე ქართული პროდუქციის თვის დაკეტვა რუსული ბაზრის ასევე საბაჟო პუნქტების გადაკეტვა ეს არის ყველაფერი რუსეთის პოზიცია თორემ ჩვენ აქედან რომ გავიდეთ ქართულ მაღაზიებში ნახავთ რომ შეუზღუდავად იყიდება ის პროდუქცია იმიტომ რომ ქართული ეკონომიკური სისტემა მე დარწმუნებული ვარ რომ უნდა იყოს გახსნილი და ხელოვნური ჩაკეტების გზით ჩვენ ვერაფერს ვერ მივახცევთ ამიტომ ნაბიჯები აი რუსეთის მხრიდან გადასადგმენ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო გარკვეულწილად ნაბიჯები დიალოგის ესეთი განცხადება გააკეთა. გასაგებია ჩვენ დიალოგისაკენ გადავდგით ნაბიჯი, არსებობს დოკუმენტი, სტრატეგიული დოკუმენტი, ჩვენს აფხაზ და ოს თანამოქალაქეებთან საუბრის და მათთან ინტერაქციის დაწყება, როგორც ეკონომიკური, ასევე სოციალური, კულტუროლოგიური კავშირების აღდგენის მიმართულებით და ამ მიმართულებით შეგვიძლია რომ გაგრძელდეს მუშაობა და გრძელდება, მაგრამ ნუ არის რაღაც წინაპირობები, რომლის გარეშე შეუძლებელი იქნება სრულფასოვანი დიალოგის წარმოება. ასევე თუ ძალიან არ გადავაჭარბე ჩემ დროს, ნიშანდობლივად მიმაჩნია, მართალია ბევრი საუბრობდა რაღაც ჩერბილებულ ტონზე, როგორც პუტინის, ასევე მედვედევის მხრიდან, არ შემიძლია რომ დავეთანხმო აი ესეთ მოსაზრებებს და რაღაც ტონალობებში ძებნას იმისა, რაც უნდა გამოითქვა სიტყვები და სავსებით მკაფიოდ და სავსებით ნათლად, თუ ინეს ამის გამოთქმა უნდა, ის კი კარგად ნახე რომ სულ რაღაც სამიოდე დღის წინ მაგალითად საგარეო საქმეთა მინისტრი ლავროვი ლაპარაკობდა იმაზე რომ ქვეყანაში ეთნიკური მცირეთობათა უფლებების სფეროში არის საშინელი დარღვევები და რომ ევროპის საბჭო იგნორირებას უკეთებს ამ პრობლემას. მე საქართველოში ხო ნუ მის ქვეყანაში რომ არ არის ჩვენზე ლაპარაკობდა რომ აქ არის ესეთ. მე მიმაჩნია და წეღანად ვქვი რომ პრომოსკოური პოლიტიკოსების დამარცხების შემდეგ ეთნიკურ სფეროში ინტერვენციის სურვილი არის ძალიან მნიშვნელოვნად განსაზღვრელი რუსეთის საგარეო პოლიტიკის. ეს მიმაჩნია საგანგაშო სიგნალად, ეთნიკური დაძაბულობის პროვოცირების სისტემურ მცდელობად რუსეთის მხრიდან. ამიტომ ერთის მხრივ აი ასეთი განცხადებები მათი უპირველესი ლიდერების და მეორეს მხრივ ქართული მხარის მზადყოფნა ზოგადად ყველა ქვეყანასთან კონდეს კეთილმეზობრული ურთიერთობა, მე არ მიმაჩნია რომ თანხდება ახლა ერთმანეთს. საქართველო არის გახსნილი დიალოგისთვის ყველასთან, ვისაც დიალოგის ფორმატ ნაჯახი და ხელკეტი არ წარმოუდგენიან ხოლოდ და ხოლოდ. ბატონო თინა, თქვენს მიერ განვითარებულ ლოგიკურ ხაზს თუ გაყვებით, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ თითქმის ყველა ეს ევროპული ლიდერი, რომელიც იყო ჩამოსული საქართველოში, იყო ჩამოსული იმისთვის, რომ გაიგონ საქართველოს ხელისუფლების პოზიცია თუ როგორი უნდა იყოს პოლიტიკა რუსეთის მიმართებაში. გასაპირებენ, თქვენთვის ნათელია ახლა ამ შემთხვევაში ხელისუფლების წარმომადგენელი საუბრობს აქ, იმ გუნდის, რომელიც ხელისუფლებაშია, აცხადებს, რომ პირველი ნაბიჯი არის საქართველოს კონ უნდა გადაიდგეს, მიუხედავად იმისა, რომ მეგვახტინეთ სიტი და კუშნერის რომელიც ელოდებას სწორედ საქართველოს პრეზიდენტისგან ამ დიალოგთან დაკავშირებით პირველ წინადადებას. პოზიცია არის ასეთი, რუსეთისგან უნდა გამოიდგეს პოზიცია, ანუ ნაბიჯი. ანუ გამოდის რომ რეკომენდაციები, რომელსაც აკეთებდნენ ეს ლიდერები, უბრალოდ რეკომენდაციები დარჩება და ეთანხმებით ამას. რომელნაცვლში რეკომენდაციების ნაცვლში თუ იმედია. ევროპელი ლიდერების რეკომენდაციებს ეთანხმებით? კი, რა თქმა უნდა, მეთანხმები, იმიტომ რომ მე საერთოდ მგონია რომ საუბარი ყოველთვის ჯობია თოფის როლოს. როგორი მძიმეც არ უნდა იყოს ეს საუბარი და ვისაც არ უნდა იყოს ეს საუბარი, იმიტომ რომ საუბრის დროს ტერიტორიები არ იკარგება, ადამიანები არ იხოცებიან. განსაკუთრებით ძიმე შედეგები არ დგება განსხვავებით თოფის როლისგან, როდესაც ძალიან ძიმე შედეგები დგება სახელმწიფოებრივათაც, ადამიანური ტრაგედიები და ასე შემდეგ. ჩემი საზრით, მე არ ვიცი ხა ეს რამდენად არის სახელმწიფო პოლიტიკა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით როგორია ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში. ეს არსად არ წერია, არსად არ არის განცხადებული და არასოდეს ესე მწყობრად ჩვენ არავისგან არ მოგვისმენია, რომ ერთმანეთს ემთხოვდეს სააკაშვილის თვის დასაწყისში, თვის ბოლოს გაკეთებული განცხადებები, მე საგარეო საქმეთა მინისტრის კიდე შუაში გაკეთებული განცხადებები, კიდე მთავარი სტრატეგის ჩვენს ხელისუფლებაში საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის მიერ გაკეთებული განცხადებები, ეს ყოველთვის რაღაცა სხვადასხვა არის იმის მიხედვით და ეს ბუნებრივია. კონტექსტი როგორია, განცხადებები იცვლება, მაგრამ ეს მწყობრი დოკუმენტი, რომელიც ამ სტრატეგიაზე ისაუბრებდა, მე პირადად არ მინახავს და თუ არსებობს ბოდიში სიხტი და სიამოვნებით წავიკითხავდი. მთავარი ჩემის აზრით არის სწორედ ის, რაც ახლა თქვა ბატონმა ნუგზარმა და აი ამ ტერმინოლოგიაზე რაზეც საუბრობდით, სწორედ ეს არის. მეც ეს ვთქვი. თუ ოკუპანტს ეძახი და ეს სიტყვა თქვა, აი ჩავიწერე, როცა რუსეთი არის ოკუპანტი, შეუძლებელია მასთან რომ დავჯდეთ ახლა დიალოგის მოლაპარაკების მაგით. ეს არის, ეს იყო სწორედ დღეს კონტექსტი მთელი კუშნერის განცხადების. ეს თქვა მან ზუსტად. არ ვიტყვი სიტყვა ოკუპანტს, მაგრამ ვიტყვი რომ ჯარი არის ოკუპაცია პირობითად რომ თქვა, იმიტომ რომ უნდა დაიწყოს დიალოგი. პირველი ნაბიჯი, ჩვენ გვაქვს ტერიტორიები დაკარგული.
ჩვენ ყავს ჩვენი თანამოქალაქეები დაკარგული, ჩვენ საქართველოს გვაქვს პრობლემა. რუსეთს ეს პრობლემა არ აქვს. რუსეთს სხვა პრობლემა აქვს, რომ რუსეთი არის დღეს გაკიცხული ყველას მიერ, მიმოღწია სანუკარ მიზანს, ესე იგი ბესლანმა და ნორდოსმა ვერაჩვენა მსოფლიოს რუსეთის რეალური სახე და მაინც და მაინც ცხინვალი გჭირდებოდა და გადამწვარი და გაბულდოზერებული თამარა შეინდაკეხვი იმისთვის, რომ დაინახა მსოფლიოს მინიყო რუსეთი. ნუ კაი ბატონო, ეს მოხდა, დაინახა თანამ მსოფლიომ და მერე რა. რუსეთი მიზან მიმართულად საკმაოდ ნათლად ატარებს იმ პოლიტიკას, რომელიც აქვს მას. მიუღებელი ჩემთვის აბსოლუტურად დასაგმობი ჩემის აზრით ყველა ტიპის საერთაშორისო დღეს მოქმედი წესების მიხედვით, მაგრამ ნუ ეს ყველაფერი რეალობაა და გვაქვს. ეს რეალობა, როდესაც გვაქვს და პრობლემა ჩვენ გვაქვს და არა რუსეთს. ეს იმას ნიშნავს, რომ პირველი ნაბიჯი სწორედ ჩვენ უნდა გადავდგათ. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ვაიძულოთ ისინი მუდმივად იყვნენ იმ მდგომარეობაში, რომ ეძებონ გამოსავალი, ეძებონ პასუხი. ესე არა, როგორც დღეს არის. აი ბატონო გზარმა აქ მოიყვანე, მე არ მომისმენი ალავროვის განცხადება, მაგრამ ჯერა რომ იტყოდა, იმიტომ რომ ბევრჯერ საოცრებებს ლაპარაკობს ხოლმე ეს ადამიანი. უმცირესობებზე რა გითხრათ, მაგრამ დევნილებთან დაკავშირებით შემიძლია სიტყვა-სიტყვით გავიმეორო, ოღონდ ჩავანაცვლო ის, რაც უთქვამს ლავროვს უმცირესობებს. რაც ხდება დღეს საქართველოში დევნილებთან დაკავშირებით. მაგალითად, ბოლო აგვისტოს ომის დროს დევნილ მოსახლეობასთან დაკავშირებით. ბატონო გზარ, იცით თუ არა თქვენ და ეს უნდა იცოდეთ, იმიტომ რომ ამ საკითხებით ვიცი რომ დაინტერესებული ხართ, ამაზე მუშაობთ და თქვენს გულწრფელობაში ეჭვი არ მეპარება რომ ნამდვილად დაინტერესებული ხართ ამ საკითხებით. მე პირადად სამი თვია ვცდილობ გავარკვიო დევნილთა სამინისტროსგან უმარტივესი საკითხი. რა კრიტერიუმით ხდება საქართველოსი დევნილის სტატუსის მინიჭება? იმიტომ რომ ბოლო წერილი, რომელიც მე მივიღე ბატონი სუბელიანისგან, ამბობს რომ ცხინვალის ბოლო როგორც იყო სამხრეთ ოსეთის ბოლო ომის დროს, 2008 წელს აგვისტოს ომის შემდეგ, საქართველოსი ოფიციალურად ლაპარაკობ ხომ ბელეტრისტიკას არ არის 1240 დევნილი ოფიციალურად. ხოლო ამდენ ადამიანს აქვს მიღებული დევნილის სტატუსი. ეს რას ნიშნავს? ხვდებით ალბათ, ხომ მარტივია? დანარჩენი ადამიანები არიან მოხსნილი ყველაფრიდან, რაც მოაქვს დევნილის სტატუსს. ახალგორი პრაქტიკულად არავინ არ არის აღიარებული დევნილად, პრაქტიკულად არავინ არ სარგებლობს იმ შეღავათებით, რომელთაც სარგებლობენ საქართველოს დევნილები და რომელიც დადგენილია საქართველოს კანონმდებლობით, პრაქტიკულად არავის არ მიუღია. ყოველ შემთხვევაში მე პირადად მაქვს დაახლოებით 1500-მდე ადამიანის განცხადება ხელმოწერილი, დოკუმენტალურად დადასტურებული, პირადობის მოწმობების ასლებით, საკუთრების მოწმობების ასლებით, ყველა დოკუმენტებით შეარაღებული, რომ მათ არ მიუღიათ კომპენსაციები, მათ ეუბნებიან, რომ თქვენი სახლები არ დამწვარა. განსხვავებით თქვა თამარაშენელებისგან, კეხოლებისგან, აჩაბეთლებისგან, პატარა და დიდი ლიახვის მაცხოვრებლებისგან, თქვენი სახლები დგას, ამიტომ თქვენ არ იმსახურებთ იმ ტიპის მოპყრობას, როგორიც აქვს თქვენ იმ ადამიანებს, ვის სახლებს დაიწყო. მაგრამ ეს ადამიანები თავიანთ სახლებში ვერ ბრუნდებიან. ჩვენი მთავარი პრობლემა სწორედ ეს არის დღეს, რომ საქართველო ჩემის აზრით, ჩემის ღრმა რწმენით, ერთადერთი შანსი გადარჩენის და გამარჯვების ამ ბრძოლაში. ჩვენ გვაქვს მაშინ, როდესაც ვერ ამინ, ვერც ერთი მოტივი თიც ვერ გამოიშვეს ჩვენსკენ და ვერ იტყვის, რომ იქ ხომ და მერე წინადებები მრავალია და ფრაზები გრძელია. იქ ხომ ასე ხდება, იქ ხომ მედია არის შეზღუდული, იქ ხომ არჩევნები ყალდება, იქ ხომ დევნილებს. როდესაც აფხაზეთში ჩვენ აფხაზებს ველაპარაკებით ნდობის აღდგენაზე და ვეუბნებით იმას, რომ იცით რა, ქართულ სახელმწიფოში თქვენ იცხოვრებთ და მერე ვამბობთ კარგ რაღაცეებს, ხო? დაცული იქნება თქვენი ინტერესები, აღარ გავაგრძელებ სიაგრძელია. ბუნებრივი კითხვა აქვს ამ ადამიანს. ის ადამიანი იყურება ზუგდიდში, იმიტომ რომ პირველი რასაც ხედავს იმ საზღვრიდან არის ზუგდიდი და ხედავს როგორ ექცევა საკუთარი სახელმწიფო, საკუთარ თანამოქალაქეებს, დევნილობაში მყოფ ადამიანებს, რომლებზეც ამდენ ძვირფას სიტყვას ვამბობთ ხოლმე და არ ვიშურებთ, რომლებიც ცხოვრობენ ამ დაუსაძლის პირობებში, კომპაქტურ ჩასახლებებში და აგვისტოს ომის დევნილებზე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ახალგორლების კონტექსტში ვამბობ განსაკუთრებით, საერთოდ აღარ ვლაპარაკობ, რომლებსაც არ ვიცი ადამიანებად ართულის თქვენი სამინისტრო და თქვენი მრავალჯერ მადლობა გადახდილი მინისტრი. არ ხდება, არ ელაპარაკება და ადამიანებად არ მიიჩნევს. ჩემის აზრით, მთავარი პრობლემა და პრობლემის გასაღები ამაში დევს. ჩვენ პირველ რიგში ნდობა უნდა მოიპოვოთ ჯერ შიგნით, ჩვენ საკუთარ სახელმწიფოში, ჩვენი საკუთარი მოქალაქეების, რა ეროვნების წარმომადგენელიც არ უნდა იყოს, რა სოციალური სტატუსის მატარებელიც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა ცხოვრობდეს დევნილობაში თუ იქ სადაც დაიბადა და ცხოვრობს, ჯერ ამ ადამიანების, შემდეგ აფხაზების და ოსების და ყველა იმ ადამიანის, ვინც დარჩა პირობითი ადმინისტრაციული საზღვრების მეორე მხარეს. და მხოლოდ ამის შემდეგ გვაქვს ჩვენ იმის შანსი, რომ რაღაცა პოლიტიკური პროცესის წარმატებაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ პარალელურად ჰილარი კლინტონმა ძალიან ნათლად თქვა და ძალიან კარგი რამ თქვა. მან თქვა, რომ ხალხო რა გიშლით ხელს, უბრალოდ ესე თქვა.
დემოკრატია აშენეთ და რუსეთანაც ურთიერთობები დაალაგეთ, ეს ორი ერთმანეთთან კონფლიქტში არ არის. და ეს არის ჩვენი საშინაო დავალება მთავარი, არის საქართველოს გავხადოთ ქვეყანა, რომელზეც ყოველთვის იტყვიან გულწრფელად.